ქვეყანაში და რა პირობებში შეიძლება დაბრუნდეს ეს საკითხი ქრისტეს რიგში და მართლაც გამოჩნდეს რაიმე გზა ნატოს. ამდენ ხან შეიძლება ეს პაუზა გაგრძელდეს, ბატონო დავით პაუზაზე საუბრობდა, ჯერ ეთანხმები თუ არა იმას, რომ ნატომ ახლა დიდი თავი არ აიქცია, არ გაიქულა რუსეთთან ურთიერთობა, მხოლოდ გარკვეული არ არის ჩვენი შედავითარება, აი ო პაუზა ეთანხმები თუ არა ამ მოსაზრებას და თუ ეთანხმებით მაშინ პაუზა რამდენ ხან შეიძლება გაგრძელდეს. ნატიობრი ეთანხმები რუსეთთან ურთიერთობების არ გაფუჭების სურვილი ქართულ ერთ-ერთი მიზეზი საგანი თუ რატომ შევფერხდით, მაგრამ ეს ახალ ერთ-ერთი მიზეზი საერთოდ ჩემი აზრით იმ შემაფერხებელ მიზეზებს გამო რაც დღესდღეობით არსებობს შეიძლება ეს მიზეზები ჩემი მოსაზრებით სამ ჯგუფად დაჯგუფდეს. პირველი ეს არის ჩვენი ცუდი ურთიერთობები რუსეთთან, მეორე ეს არის მოუგარებელი კონფლიქტები და მესამე ეს არის დემოკრატიის დაბალი ხარისხი ქვეყნის შიგნით. პირველ და მეორე მიზეზებში ჩვენი მთელი ბრალის საქართველოს კისერზე აკიდება არ იქნებოდა სწორი, იმიტომ რომ ერთშიც და მეორეშიც თუ არის ერთი მხრიდან გაწილი ხელი და მეორე მხრიდან არ არის გაწილი ხელი, ეს საკითხები არ მოგვარდება. ანუ ორმხრივი ურთიერთობები რუსეთთან ეს უნდა იყოს ორივე სახელმწიფოს კეთილი ნება და კონფლიქტების მოგვარების სურვილიც უნდა იყოს კონფლიქტში მონაწილე ორივე მხარის კეთილი ნება. ჩვენ რომ გამოვიჩინოთ გაუწოდოთ ხელი რუსეთს და ამ ხელში მუდმივად კბენენ, კიდევ ვირო ვთქვა, რომ გაუწოდოთ მიმეორებ, რუსეთთან ვერ მოგვარდება ურთიერთობები. მაგრამ ნატოში კი საკითხი ისმება ასე და ეს მე დანამდვილებით ვიცი, თვით ნატოელი ბიუროკრატებისგანაც და სახელმწიფო მოღვაწეებისგანაც, ნატოს წევრი სახელმწიფოების. მოწოდით კი ჩვენ სამეგობრო ხელს რუსეთს. ის რომ რუსეთი მტრული სახელმწიფოა და ინტერვენცია განახორციელა აგვისტოში, მე მგონი ეს საკამათო არავისთვის არ არის. მაგრამ საკითხი დგას სხვანაირად. ჩვენ გავიარეთ ჩვენი სავალი გზა. ჩვენ შევიკავეთ თავი, რომ ცეცხლზე ნაფთი არ დაგვესხა, როდესაც შეგვიძლია ამისგან თავი შეგვეკავებინა. ჩემდა ჩემი აზრით, ამაზე პასუხი არის უარყოფითი. რაც შეეხება კონფლიქტებს. კონფლიქტებში ასევე ჩვენ არ გვხოვენ კონფლიქტების მოგვარებას და ამას არ გვიყენებენ მაპის მიღების პირობას. არ გვიყენებენ თუ არა ამას კატევრიანების პირობას, ამაზე მე ვერაფერს ვერ მოგახსენებ, მაგრამ მაპის პირობად ამას არაყენებენ. მეც მოგახსენებთ, შარშან ნატოს შეფასების მისიის წევრმა პარლამენტში აკრედიტებული ქართული ჟურნალისტებისთვის გამართულ სემინარზე ბრძანა, რომ და იგივე გაიმეორა სხვაშორის შარშანოვის როზროუცის სემინარზე. ბრძანეს, რომ საქართველო დღეს იმისათვის, რომ მაპი მიიღოს, უნდა აჩვენოს, რომ ის შეუქცევადად, ვიმეორებ, შეუქცევადად ადგას კონფლიქტების მოგვარების მშვიდობიან გზას. იქო უფრო მეტიც, რაც შეიძლება ხელისუფლება გარესტიანოს, მაგრამ უნდა უფრო სიმართლე ეს არის. შეუქცევადობის კრიტერიუმი ნატოსთვის, ერთ-ერთი კრიტერიუმი იქნებოდა ის, რომ ეს ხელისუფლება მოახდენდა დემონსტრირებას შეუქცევადობისა და შემდეგი ხელისუფლება, რომელიც ამ მართული გუნდისგან აღარ იქნებოდა შედგენილი, ასევე მოახდენდა შეუქცევადობის დემონსტრირებას. ანუ შეუქცევადობა მემკვიდრეობითი გახდებოდა ხელისუფლებიდან ხელისუფლებამდე. რაჩვენეთ ჩვენეს აგვისტოს მოვლენებამდე, მოვლენების დროს და მანამდე, მე მგონი ჩვენეს გამოცდა ვერ ჩავაპარეთ. რაც შეეხება მეცამიზეს საპატიეს დემოკრატიის დაბალ ხარისხს, ეხლა აქ საკმარისია ოეუთო ოდირის მოხდენება წავიკითხოთ, როგორ ჩატარდა არჩევნები და საკმარისია ხეთარის გამონაკლებები მოვისმინოთ. ეს ის საკითხია მესამე, რომელიც თავიდან ბოლომდე ჩვენ ხელს გვეკითხება და ამაშიც თუ ვერ მივახციეთ წარმატებას, საპატიეს სხვას 0-0-0-0 აღარ დავაბრალებთ. ბატონო, გვერდას ფიქრობ, რამდენად კაფიო ან ბუნდოვანია პერსპექტივაზე ყველას ამას კითხავთ, განსაზღვრებს შევიწადე. ესე იგი, პირველ რიგში, როდესაც ლაპარაკი არის იმაზე, რომ ორ ასპექტად გავყოფ იმას, რაცა თქვი, ერთი ასე ვთქვათ ისტორიულს, მეორე კონცეპტუალურს. პირველი, როდესაც ლაპარაკი არის იმაზე, რომ ნატოში გაწევრიანებულან მაპის გარეშეც ეს მოხდა და ოღონდ ეს ყველაფერი მოხდა მანამ, სანამ მაპი იქნა მიღებული. თვითონ მაპის კონცეფცია ჩამოყალიბდა. ანუ როდესაც 1952-ში იღებდნენ თურქები თურქეთს, ესე იგი 52-ში, იყო სულ სხვა სიტუაცია, იმიტომ რომ მაშინ სტალინმა გადაწყვიტა უბრალოდ თურქეთის დაპყრობა და ამას მოყვებოდა გრანდიოზული ასე ვთქვათ მსოფლიო პოლიტიკური კრიზისი, იმიტომ რომ ვიცით ამ დროს ბრიტანეთის იმპერია იშლება, საბერძნეთში კომუნისტების მოსვლა მხოლოდ ინგლისელების შარევამ გადაარჩინა და მოკლედ გასაგები იყო, რომ თურქეთის მნიშვნელობა იყო ისეთი დიდი, რომ ყველაფერზე დაიხუცა თვალები. მეორე, როდესაც მოხდა გაზრდა, ეხლა ავლაპარაკობ გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაზე, ეხლა სტრატეგიული მნიშვნელობის გასაგები იყო და ეხლა გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა რაც იყო ყველა დემოკრატიულ კრიტერიუმს
ასე ვთქვა, დაღმაყოფილებდა. მესამე ასეთი იყო ესპანეთის გაწევრიანება, გარდამავალ ეტაპზე, როდესაც ნატოში გაწევრიანება ამავე დროს გახდა დემოკრატიის სინსხვის და შეუფერადობის გარანტიაზე ჩავლა ლაპარაკობდა და ბოლოში იქნა სამი სახელმწიფო მაპის მიღების მაპის გარეშე მიღებული, ეს არის პოლონეთი, უნგრეთი და ჩეხეთი, რომლებშიც აგრეთვე არავის არის კითხვა დემოკრატიულობის ხარისხზე, მეზობლებთან გართულებებზე და შემდეგ გარყოფილი. აი ამის შემდეგ მიიღო ნატომ მაპის კონცეფცია და მაპის გარეშე უკვე აღარცერთი წევრი არ მიღებულა, თქვა საკალი მაკედონია უკვე მეგონი მეათეწელია და კიდევ ახერხებს გაწევრიანებას, იმასაც მეზობლის არ იყოს, ჩვენი არ იყოს, გარკვეული პრობლემები აქვს მეზობლებთან. შარიანი მეზობლები. Ну, в любом случае, დიდი დავა არის საბერძნეთს, მაკედონიასა და ბალკანია ამ ქვეყანას და მოუკიდებლობის პირობას ის აქვს, რომ ქვია ოფიციალურად ყოფილი იუგოსლავიური რესპუბლიკა მაკედონია, მაგრამ არც ის მაინც ეს. ეხლა რაც შეეხება უკვე კონცეპტუალურ საკითხს, მე ახლა ვიზიარებ სრულიად იმას, რაც თქვა ბატონმა დავითმა და ბატონმა შალვამას. ესე იგი, რაც არის რუსეთის ფაქტორი, მაგრამ რუსეთის ფაქტორი არ არის ერთადერთი. რუსეთის ფაქტორი იყო, როდესაც ბალტიის რესპუბლიკებმა მიიღეს მაპი, არანაკლებად ინარჩუნებდა. მაგრამ აგვისტოს შემდეგ რუსეთის ფაქტორი არ გამოდგა. არა მხოლოდ. ეხლა ნატო პირველი მოდის შეხვდეს, არ დაარღვევს თავის წესდებას. ხოლო ნატო არ არის ესეთი საფეხბურთო დასავლეთში საფეხბურთო კლუბის კი არ აღვევს თავის წესდებას, არა თუ ასეთი ერთ სოფლიოში ყველაზე სერიოზული ორგანიზაცია. ესე იგი, ნატოს წესდების მიხედვით ნატოს წევრი შეიძლება გახდეს მხოლოდ ის სახელმწიფო, რომელიც პირველია აქვს ტერიტორიული, არა აქვს ტერიტორიული დავები მეზობელ სახელმწიფოებთან, მეორე აკონტროლებს მთელ ტერიტორიას, მესამე მეზობლებთან აქვს ნორმალური ურთიერთობა, აქ არ არის მაინც ამის მეგობრულზე, მაგრამ ნორმალური ურთიერთობა. ეხლა შეიძლება გაიგაჩნდეს კითხვა მას, რაგომ გვაძლევდენო იმ პირობებში, როდესაც ტერიტორიული მთლიანობა აღდგენილი არ იყო და ამაზე ნაწილობრივ შალვამაც გასაპასუხე, მე უფრო დეტალურად ვიტყვი, მე რაც გამჩენია ნატოს ჩინოვნიკებთანაც და დიპლომატებთანაც და ისეთ არაოფიციალურ პირებთან საუბრები და ურთიერთობა, მათ უბრალოდ იმედი ჰქონდათ, რომ იმ პერიოდში, რომელიც გაივლიდა ნატოს მაპის მინიჭებასა და ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას შორის მოხერხდებოდა ამ პრობლემის გადაწყვეტა. მაგრამ აი აგვისტოს მოვლენებმა უკვე ერთაჭა. ანუ შეუძლებელი გახდა ჩვენ რომ მოგვანიჭონ კიდეც მაპი, სანამ ეს კონფლიქტები არ დარეგულირდება და სანამ რუსეთთან რაღაც დონეზე არ აღდგება ნორმალური ურთიერთობა, რაღაც ძალიან ძნელი იქნება, ძალიან დიდი დრო გაივლის. და ამას დაემატა კიდევ ორი ფაქტორი, აგრეთვე აგვისტოსთან დაკავშირებით. პირველი, რომ ჩვენ შეგვექმნა არაპროგნოზირებადი სახელმწიფოს იმიჯი, რაღაცას უკვე ვეღარაფერს ძალიან ძნელია რამე უშველო, ეხლა დასავლურ წესას უკითხულო. ეხლა აი დღეს ვიყავი სამხედრო ანალიტიკურ საიტებზე, მე გულისხმობ დასავლურ საიტებს, არის სტრატეგი ფეიჯიც ასეთი არის, დანიგანი ცნობილი სამხედრო ანალიტიკოსი, ავტორი წიგნისა How to Make War, მთელ მსოფლიოში ბესტსელერია, არის ჯეინსის სამხედრო ანალიტიკური შეხეს მომესვით. და უბრალოდ მიდის უკვე ჩვენ მიმართ რაღაც სიცილის მსგავსი ისენიც კი, რომ ჩვენს განცხადებაზე რომ 3000 რუსული ერთეული რუსული ჯავშან ტექნიკა დაგვეცა, იმიტომ რომ ვინციც სამხედრო ისტორია იცის, რომ ჰიტლერი სტალინს დაეცხა 3200 ერთეული ჯავშან ტექნიკის. Ну, ახლა როცა ესეთი ოფიციალურ დონეზე აკეთებ განცხადებებს, ნურს გიგვის, რომ არაკოლეგურად გამოიყურები და ესეც კარგი. სამის ეს ბატონმაშა შემდეგ კითხოთ, მაგრამ მანამდე ბატონმა უკვე ფერას ფიქრობთ. ბუნდოვანებასთან დაკავშირებით. Короче, მე მგონი ძირითადად ის კონცეპტუალური იყო თუ ისტორიული საკითხები, სწორედ შეიძლება შეფასებული, მაგრამ ერთი რამის დამატება შემიძლია. აი ეს ყველა მიზეზი შემოთვლილი გასაგებია, ჩემთვის გასაგებია, რაც მოხდა. და ორ რამეზე მინდა გავამახვილო ყველა ყურადღება. ერთი აგუსტის ფაქტორში არ არის მარტო საქმე, არ არის კოლოსალურ ზეწოლაში, რომელიც რუსეთი და შანტაჟი, რომელსაც რუსეთი ახორციელებდა ნატოს რიგ წევრ ქვეყნებზე. საშუალოს დიდ პოლიტიკოსებზეც. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავითვალისწინოთ ასეთ პროცესში, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ამის თავიდან არიდება ნაწილობრივ სახელმწიფოებზეც, თუ არა პოლიტიკოსებზე, მაინც შესაძლებელი იყო გარკვეული ინსტიტუტების ჩამოყალიბება. და მეორე მინდა თქვა ის, რომ საშუალოს ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ არაფრით არ გვინდა ერთ რამ გავიგოთ. ხოსთოში ეს მიდგომა